Studenta საერთაშორისო კონფერენცია გამართა ბათუმის ნავიგაციის სასწავლო უნივერსიტეტში საზღვაო ფლოტის განვითარება და ნაოსნობა საქართველოში სატრანსპორტო ლოგისტიკის როლი გლობალურ ეკონომიკაში გარემოს დაბინძურების თავიდან აცილება. თემებზე სტუდენტებმა მოხსენებები წარადგინეს. ღონისძიებაზე 4 სექცია იყო წარდგენილი, მათ შორის საზღვაო მეცნიერებები და ლოგისტიკა, ასევე ბიზნესის ადმინისტრირება. კონფერენციაში მონაწილე 40-მდე სტუდენტს სერტიფიკატები გადაეცათ. Ეს არის გემშენებელი ქარხნებისთვის ხელსაყრელი, იმიტომ რომ ნაკლები წვა მოხდეს საწვავის. ნავიგაციის სასწავლო უნივერსიტეტმა უკვე ტრადიციად დაამკვიდრა ყოველწლიური ბაკალავრიატისა და მაგისტრატურის სტუდენტთა კონფერენციის ჩატარება. ღონისძიება მნიშვნელოვანია იმდენად, რამდენადაც უწყობს ხელს სტუდენტების კვლევით და სამეცნიერო უნარების განვითარებას და პროცესში ჩართვას, ასევე ხელს უწყობს რეგიონში არსებული სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლის სტუდენტების ურთიერთთანამშრომლობას და გამოცდილების გაზიარებას.